იგი 1952 წლის 20 აპრილს დაიბადა ქალაქ ომში. პროფესიით რეჟისორი წლების განმავლობაში მუშაობდა საქართველოს ტელევიზიის სახელმწიფო დეპარტამენტში, ჯერ ლიტერატურისა და ხელოვნების მთავარი რედაქციის რედაქტორად, შემდეგ ინფორმაციის მთავარი რედაქციის მთავარ რეჟისორად. პოეზიაზე შეყვარებული თავადაც წერდა ლექსებს, რომლებიც 1990 წელს ცალკე წიგნად გამოსცა. 1991-1992 წლებში საქართველოში მომხდარი სახელმწიფო გადატრიალების შემდეგ მერაბ ჯაფარიძე იძულებული გახდა დაეტოვებინა საქართველო და უცხოეთის ცისთვის შეეფარებინა თავი. გერმანიაში მოღვაწეობისას სამშობლოს მოწყვეტილი კაცი სულიერად მაინც მშობლიურ ფესვებს უკავშირდებოდა. მან დააარსა ქართულ-გერმანულ კულტურულ ურთიერთობათა ხელშემწყობი საზოგადოება, ოქროს საწმისი. ეწეოდა მთარგმნელობით მოღვაწეობას. 2001 წელს მან გერმანიაში გამოსცა გოეთეს ლექსთა თარგმანი. გოეთე, ლექსები და გამონათქვამები. ხოლო 2002 წელს გამოვიდა მებო ონელისა და იოჰან ნოიჰაუსის ერთობლივი პოეტური კრებული, ვეზერის პირას ვისხედით ორბი. მერაბ ჯაფარიძე 2004 წელს მძიმე ავადმყოფობის შედეგად 52 წლის ასაკში გარდაიცვალა. Almosnova twili phaphuria rom poeta olimpoze upe adgiledi tagaveburia rom satveli natkvamia upe rom arnase supra gashlilia da tamadad Afrodites verdit Zevsis dari tavad abitsia Rublis novse poetebis khedan davitsniat mitiuri sevda almasoben poete da shota წილ ნაყარნი წარმართების ღმერთთან. აქ აგატინა ამღერა სიტყვა. ჰომეროსი გასუსული უსმენს, ორფეოსმა გადამალა ჩანგი მდოსანს, თეთრ თმას ნაზისიო უხევს. ბაჟამ, გულში ჩაიხუტა ბერნსი. ღრუბლის ქულა ნათელივით ადგას, აქ ბატონობს მხოლოდ ნაღდი ლექსი. ხედავ, ფეხზე ბაირონი ადგა. მოიგოჭრებს თუმცა მისი ლექსი. ვერაშობნის სტატოს ამონათქვამს ჰიგნება თავად მამა ღმერთი ცის თაღზე წერს კრძალვით ქართულ ამბავს ორგია ღამით მთვარე ვართ თვალებს თვალე ჩუმად უთვალთვალებს შიშველ ქალებს თვალე ღვინით გადამთვალებს უნების ჟილით ამყდარ მამრებს უასკეთებს ტრფობისალებს თვალე ჩუმად მოთვალთვალე სირცხვილისგან ხუჭავს თვალებს ღრუბლის რიდეს აიფარებს კოცონს უთმობს როკალქალებს დაკოცონის წითელ ალზე ნიფა ვნებით მოცახცახე ნიფა ნაზად მონარნარე ნიფა ცეცხლოვანი მთვარე ართობს აღკინებულ მამარებს ღამით მთვარე უგვართ თვალებს დედა ღვთის მშობელი დედა მიწა დედა მითხერძელეთ მეტი არა მინდა დედა რაცივია უცხობრების ცადა მიწა შენი დანახვა და მოფერება მინდა დედა შენმა ლანდმა გამაღვიძა როგორ მენატრები ვერსკი ვერავისთან შენზე სალოცავი სიტყვა მომფრინდა შენი სიყვარული ცხენად ჩამომდინდა დედა ღვთის მშობელო დედა მიწა დედა მითხერძელეთ
ირგვლივ ვარდების ტყეა გალობს სამოთხის ჩიტი სამოსიმშვიდეა ხალხი მდიმარი დადის ფეხს არაკარებს მიწას საგმევლის სუნი მოაქვს სუსტად მობერილ ნიავს მე ვარ ედემის ბაღში ირგვლივ ვარდების ტყეა მაინც ვინაყრი ჩემსას ურფას დეკას და ღიას კავკასიონის მთელი გვანან სადაწვდილ აფრებს შავი ზღვაშენის იმათ გადამწვანებულ კალთებს თუმც ვარ ედემის ბაღში ვღეჭავ ბოღმას და ნაღვლის შენს მონატრების ტკივილს მალამდე ვერ ასვაფებთ ემიგრანტი იმას ვინც სამშობლოს სიყვარულის გამოდროებით დატოვა დადიხარ დაგდევს სევდის მთომელი ობოლი ფიქრი დაუოკე სამშობლო მხოლოდ განუყოფელი იხილო მერე დათმოსოფელი შენ ხარ ბეღურა შენი ხვედრია მშობლელი მიწის წიწკნო ბალახი არ ხარ მერცხლურად გამომძამდრები შენს ცას შვენი შენ იქ ხარ ლაღი და თუ გრიგალმა ფრთებდამსხვრეული მაინც მოგწვიდა მშობელი ლაჟვარდებს მიფრინა ისევ შენი ბუდისკენ ტკივილს გდებისას არაფრადაგდებ შენ ხარ ბეღურა შენი ხვედრია რომ იქ იცხოვრო იქ სადაც გაჩნდი შენ ცას არასდროს არ მიატოვებ ულმობელ გრიგალს თუ გადავუჩი საქართველო მუხაა და საქართველო მუხნარია განაყველას უხარია თორნიკები ზოგი ამბობს ლამაზია ზოგი ამბობს უღრანია ყველას გულს ვერ მოიგებ ვისაც უყარს უხარია ტერს კი ნურც გაუხარია თორნიკები შემფერები შემოგვაგდა დავძაბუნდით გადაუვარდით ერისწევ შემოგძახე გაგვამხნევე ქართველები ცოტა გავართ ერისთავო თორნიკები სამშობლოს გარდა ყველგან ხარ სხვაგან სხვა ხარ ყველგან სამშობლოს გარდა აქ შინაური ვერ გახდები ვერასდროს რადგან შენი მამულის აჩრდილი გდევს მარაჯამს ლანდა და უსახური გეჩვენება მთელი სამყარო მე ვხედავ თავდახუჭული შენს გადათხოვილი მტევს შოდაკებელას ყარულას თაზე შეფენილ შმერს მე უსმენ თავდახუჭული ხმაურით მძღოლავ ჩქერს აქ უდუდუნე ქვეკრულა ესტირულ ჰანგზე მღერს მე უმზებ თავდახუჭული წარსულს მომავლის დღედ ჯუმად მოვედრებ მაღალმთელ ღმერთს ჩემი მამულის ბედს პარაკონ მინდა ციხესთან თამარს უჭედდე ცხენს ეცილებოდა ბრწყინვაში აქ მეფე ქალი მზეს აქას უმრობდა თამარი დამსგელ ერისთავს ბრძენს როსტომს იტყოდნენ სახელად დიახ იმ კახაბერს აქ სეიმობდა სინდისი რომ ამშვენებდა ერს პატიოსნებით იცნობდნენ ყოველგან რაჭველებს მე ვხედავ თვალდახუჭული რაჭის თოვლიან მთებს და მეფერები შორიდან ღირსეულ წინაპრებს
კაცი მიდიოდნენ მოხუცები ფეხის ჩუმი ფაჩუნით ფრთხიალებდა საგულეში სევდა ფრთები გაფარჩხული ტრიალებდა დედამიწა დროს ვერ შეაჩერებდი გადავკეტე სადღაც ყელთან ამსხდა ცრემლები მამამ ერთი მოიხედა ხელი დაგვიქნია და მივხვდი რაღაც აწუხებდა რაღაცის თქმა ეწადა მე თითქოს ჩაიქნია ხელი ძალა წამორილი და შებრუნდა განა მამა უფრო მისი აჭრილი გახყვა დედას მე ვხედავდი მხრები როგორ უთრთოდათ დედამიწა ტრიალებდა დრო გარბუდა ულმობლად დაუნდობელ ჟამთა ბრუნის შეჩერება მწყუროდა ხრებ წახრილი ბერი წყვილი ჩუმად იფაჩუნობდა Just